კუიანი ცოლი. ერთ ღარიბულ სახლში ცხოვრობდა ცოლქმარი. კაცისა და ქალის საქმეს ცოლი ასრულებდა. ქმარი კი ზარმაცი გახდა და მხოლოდ ძროხას თუ გაიყვანდა საბალახოთ. ცოლი дилиდანვე ხორბალს უვლიდა. ქმარი კი მთელი დღეები მხართეძოზე იყო წამოძოლილი. ერთ დღეს როცა ქმარს ხის ძირში ეძინა, მისი ძროხა მეზობლის ბოსტანში გადაიპარა და უსტნეული გაანადგურა. მეზობლებმა ჩხუბი ცოლს დაუწეს. ქალი იດგა შერცხვენილი და ისმენდა მაცსაყვედურებს. ძმებს зლიერ ეწოდებოდა თავისი და. როდესაც შედავდნენ ის random შრომობდა და მისი ქმარი კი უქნარა, არაფრის გამკეთებელი იყო. ღმერთო, შენ მიშველი. შეცხოვდა დახმარება სცილი ეკლესიაში ხატებს, მაგრამ მისი უქნარა კ므რი საშველი არადა არისო. კმარს <Skmarz> ისე ochonda gavardnili zarmatsi saheli rom soflis bavshevit dastsinodnen da khveps ushendnen ertkhel dafikt da uknara kmari da mivida tsoltan modidzro khas gavqidi cho khas da papakhs viqidi chemtviso utkhra tsols kmarma amzrokhis gardamat araferiebadat magram tsols arundo da kmarttan chkhubi da datan khmda misitqwebs सोलი დელოზე დაბრუნდა. გადახედა მოსავალს და გაიფიქრა: წელს კარგი მოსავალი იქნება. დაბრუნდება ჩემი ქmari და გავახარებო. საღამოს გამოჩნდა ქmari. ქუდის гараშე და თან საწმელით صوب პერში ਖonda ამოსვრილი. სოლმას sopra gauzqo დაღრილ ქმარს და კითხა: ძროხას რა უყავიო? უქნარა ლუკმა გაღეჭა, ღვინო წმია ყოლა და დაიწყო ამბის მოყოლა. ძროხაში ცხენს და კუცი მიцვიდნენ მაგრამ მე არ დავთანხმდი ჰო სწორად გიქნია და ეთანხმა ცოლი შემდეგ ერთმა გორი შემოთავაზა თავისი 12 გოჭით მაგრამ მასაც უარი უთხარი კარგად მოქცეული ხარ თხელი დღეები ღრუტუნებენ და მოსვენებას არ იძლებენ ბოლოს კი ჩვენი ძროხა ოქროს მომალში გადავცვალე დაasrula მარმა სწორად მოქცეული ხარ გაიხარა ცოლმა მართალია მამალი ჩეულებრივი აღმოჩნდა მაგრამ ფაფახი კი გამიცვალეს ხოდა მშვიდობით გაცვითე შენი ფაფახი ხომ გინდოდა აიხდინე სურვილიო მიუგო gaharebulma цолმა მაგრამ ფაფახი დინარემ გამტაცა დარდით თქვა მარმა ე ექს უ ჩემი ბრალია გზაში წყリット სავსე მათარა უნდა გამეტანებინა და დინარეზე დახრა აღარ მოგიწევდაო დაამშიდა მქარი цолმა цолс арუნдо да кმარтан чხუბი და ისევ განაგძობდა მუშაობას და ყელაფრის კეთებას. зმები უқуრებდნენ, როგორ წვალობდა მათი და ის კი მუდამ პასუხობდა зმებს, რომ ძალიან კარგად იყო და ხალისით აკეთებდა ყველაფერს. ერთხელ როცა цოლი სახლში ხელსაქმით იყო დაკავებული, ჩაფიქრდა და გადაწყვიტა. უкнаრა კმრითვის, ჭქუა ესტავლებინა. მივიდა ხის ძირში წამოწოლილ კმართან და უთხრა: "წადი ძირფასო, დელოზე" დახედე ჩვენს ხორბლის მოსავალს. მივიდა მქარი მდელოზე და ნახა კარგი მოსავალი. მაგრამ მაინც და მაინც არ გახარებია. აბა, როგორაა ჩვენი მოსავალი? მოსავალი კი კარგია, მაგრამ მაგას ვინ მომკის? -იკითხა შეშინებულმა მქარმა. -რა თქმა უნდა, შენ ჩემო კარগো, უપાસო ხა ცოლმა ალერსიანად. მივიდა ცოლ ქმარი მდელოზე. თქალმა ქმარს ნამგალი მისახელში და უთხრა: შენი მეძე ვარ ძირფასო. აბა შენიცი და შენმა მარჯვენამო. წოლი სადილის მოსამზადებლად წავიდა. ხまりგი იდგა მდელოზე და დაغვრემილი შეხურებდა მოსავალს. კაცმა ნელ-ნელა დაიწყო მოსავლის აღება. მაგრამ მალევე დაანება თავი და ფიქრობდა შრომი თუ მოგვუდი? რაღатმე და ანპური ანგვინოო. მიანება შრომას თავი და სადილის მოლოდინში ხის ძირში ჩამოჯდა. წოლმა შუადღეს კმარსადილი მიუტანა და უთხრა თუ ყოჩაღათი მუშავებ მოსავალს ორ დღეში აიღებო შენ ახლა წამოწექი და ისვენე მე კი წავალ და ვახშამს მოგიმზადებ უთხრა კმარს და წავიდა წოლი თავი სიძმების სახლში მივიდა მონახა ძმების წხენი შეადგა უნაგირი და მოკაზმა შემდეგ აიღო ნაბადი კაცის სტანი სამოსი გადაიცვა და წხენზე შეხთა აი ასე კაცის ტანი სამოში გამოწყობილი გამართამ დელოზე. მხმარი ხის ძირში ნებივrowდა, როდესაც ხედარი თავზე წამოადგა. "ვისი მოსავალია ეს?" - იკითხა მხედარმა. "ჩემია, უპასუხა შეშინებულმა კმარმა. მერე рад გძინავს და არ მუშავობ. მოიქنيا matrахи მხედარმა და უкнаრა ზურგზე გადაუჭირა. კაცი წამოხტა, აიღო ნამგალი და მოსავლის აღება დაიწყო. მხედარი კიდევ ერთხელ დაემუქრა კაცს. უკანა გზაზე რო ჩამოვივლი მოსავალი აღებული და מחwebdriver თორე ტყავს გაგაძロボ ხედარი რომ თვალს მიეფარა ხმარმა ნამგალი გადააგდო და თქვა მე ამ მოსავალს ვერ მოვერევი ამდენ შრომას კი სიკვდილი მირჩევნიაო ცოლს გაუკვირდა სახში ადრე დაბრუნებული ხまり რომ დაინახა ასემალე მორჩი მუშაობასო კითხა მას ხმარმა ხალს უამბო რაც გადახთა და მათრ axit აღჭრელებული ზურგი აჩვენა Тушрома сикдили გირჩევნია შენი საქმე არა გაეწყობა უთხრა صولმაຄმარს.ຄまり კი იქვე სופლის სასაფლაოსკენ წავიდა. დაღამდა. კიეშინოდაຄმარს, მაგრამ როცა გაახsenz და მუშაობა და მხედრის મુખარა გადაצვიტა სასაფლაოზე დარჩენილიყო. დააცვა საფლავებს ხებს შორის, გულზე ხელი დაიკრიפה და თვალები დახუჭა. ჰეი, მკუდრევო, ძველიბო და ახლebo მოესმა კაცხმა ზეცაში ახალ ტაძარს ვაშენებთ ხები დააგურებია საზიდი წამოხთით ახლავე. ხმარმა რაიწოდა რომ ეს მისი ცოლის ოინი იყო წამოხტა საფლავებიდან და სახლისკენ გაიქცა. ცოლი კი კარს არუღებდა, ჩემო ხმარმა სიკვდილი გადაწყიტა, საფლავოზე განისვენებს. შენ ვიღაც მათ ყუარა ხარ და კარს ვერ გაგიღებო. ბოლოს შეეცოდა ხまり და სახში შეუშვა. खार्मაც უამბო თურა გადახთა სასაფლაოზე შეშინებულმა და დამორცხვილმა खार्मმა შეფიცა რომ აღარასდროს იზარმაცებდა და რა ძალი დაღონე ხონდა სულ შრომასა და ოჯახს მოახმარდა ამჯერად खार्मმა შეასრულა დანაპირები და დაიწყეს ბედნიერად ცხოვრება შემდეგ კი გამრავლდნენ და გამდიდრდნენ კიდეც